მოგესალმებით მეგობრებო, მოგესალმებით მეგობრებო, დღეს გასწავლით როგორ დაიყენოთ კაპუჩინო ასასინო სკინი. მოკლედ დავიწყოთ. პირველ რიგში ვიფარებთ აი აგენტს. მეორე ვიყენებთ ფერს ამას. მესამე შევდივარ აქ და ვწერთ. ცხრა, შვიდი, ექვსი, სამი, ცხრა, ორი, სამი, რვა, ოთხი, რვა, 11, 69. ამ კოდს შევწერთ. მერე ვიყენებთ აი გეტყვით ახლავე. მერე ვიყენებთ სადაა ბამას. ბამას, სადა ხო? ხო, აი მერე ვიყენებთ აი ამ სკინს. მერე აქ წერთ dual katana, dual katana. აი ამ სკინს. ხო და თუ მოკლედ აი მეგობრებო ავაწყეთ. კაპუჩინო ასასინო სკინი და თუ მოგეწონათ არ შეიძლება დაალაგეთ და არხი გამოიწერეთ, დაალაგეთ ვიდეო და ნახვამდის შეხვედრამდე.